რამდენიმე საათია ოზურგეთში ჩვენი გადამღები ჯგუფი უშედეგო ცდილობს დაადრინოს ოზურგეთის მკვიდრი ზაირე ჭედიას ადგილსამყოფელი. ის დღეს დილით პოლიციაში დასაკითხად წაიყვანეს. ერთ-ერთი ვერსიით ჭედია ბათუმშია გადაყვანილი, ამ დროისთვის ოჯახს არაფერს აწყობინებენ მისი ადგილსამყოფელის შესახებ. ჭედიების ოჯახს რამდენიმე დღის წინ გლობალ ტივის სატელიტური თეფშები დაუმონტაჟეს. როგორც ცნობილია, გლობალის ოფისების დაყადაღების შემდეგ პოლიციამ მისი აბონენტების დაკითხვის პროცესი დაიწყო. დღეს დილიდან პოლიციამ ოზურგეთში ქუთაისის ქუჩა კარდაკარ ჩამოიარა. Ara ისინი მოსახლეობას პოლიტიკური შეხედულებების შესახებ უსამენ შეკითხვებს. სამართალდამცავები როდის მოვიდნენ? ეხლა იყო საათის ხო. და რა გიქხნი რომ მოვიდნენ არ გიქხნი. Ну, წევრი ხო ახალ 20-ების წევრი, არაფერი 20-ების წევრი არა ვარ. პირიქით. არჩევნებს რა და ნიშნავს პირველი გეგავარდი იქნება ყველმუღვეცა. დიახ. 20-ების რა ქვია მას? რატო დაიწყით ანტენაზე? 20-ების შეკითხვა განისვენ. და მომხდა ხო ახლა არა, უფრო და ანტენაზე მევიდნენ და გასარკვევია მაინც საქმეობდეს. გითხრეს რომ ანტენები და რომ დაგითხეს, რა გითხრეს? დაგიდგავს და ხმა მოგვეცით თუ ისე უბრალოდ დაგიდგეს და ჩვენ ვთხარით რომ ჩვენი ნებით. რომ მოვაწერე ხელი ხო წარმოგიდგე რა ზემოვა. ხო გადავიხდი კაცო ვირას გაჩუქებს, ასე ივანიშვილი გაჩუქებს და არც არავის. ასე რომ აჩუქებდი ივანიშვილი ახლა მილიარდები გარეთ. მაგრამ ფულზეც არისო აქ საუბარი, ხელშეკრულება რომ დაგვიტოვე, ჩვენ ვიცით მერე რა მოხდება. ვთქვათ, გათვითნობიერებულები ვართ თუ არა? ახლა აქ საჩუქარიზე არ უთქვიათ ეს თქვენი საჩუქარია და აიღეთ ეგეთიც არ ყოფილა. მოვიდნენ თუ გნებავთ, დაგიდგავთ და ამათი ინფორმაცია ეს იყო მეტი არაფერი.